მოგესალმებით, დღევანდელი ჩემი სტუმარი იქნება ზოოლოგი და ზოოპარკის დირექტორი ზურაბ გურიელიძე. მოგესალმებით. დიახ, გამარჯობა. როგორ ხართ? არამეშა, შე როგორ ხარ? მის კარგად. სულ მაინტერესებს და ზოოპარკში რამდენი ცხოველი იყო? Ну, зоопарში დაახლოებით 250 ცხოველი გვყავს ეხლა, რადგან ტერიტორია შემცირებულია, უბრალოდ მეტი ზატევა შეიძლება, თუმცა იგივე როცა გაცილებით მეტი გვყავდა. თქვენი საყვარელი ერთი ცხოველი რომელია? ო, ერთი გამიჭირდება ძალიან. ბევრთან აქვს ესეთი მეგობრული ურთიერთობა, მაგალითად სპილოსთან, მარტორქასთან, აკლემთან. ძნელი ამოარჩიო. აი დაახლოებით ისეა, რომელიც დედა უფრო გიყავს თუ мама. Малка. Моди. А, моди чем сервот. Кида гида. Карги огохар. Кел сазам торас асидებს ხოლმე. Тლიანად? Аба. მოდით ლემურებთან, მინდა პირველი შეკითხვა დაგისვათ. როდის გაგიჩნდათ პირველად ცხოველების მიმართ სიყვარული? იმდენად დიდი ხნის წინ გამიჩნდა ცხოველების მიმართ სიყვარული, რომ ახლა ზუსტად არც მახსოვს კიდე რა თქმა უნდა, რასთავი მახსოვს, იქიდან მოყოლებული ცხოველების რომ მიყვარს. თქვენ შეგშინებიათ რომელიმე ცხოველის? კი, რა თქმა უნდა, ხარ როდესაც ხდება ხოლმე ისე, რომ ხდები ცხოველთან უშუალო სიახლოვეს, როდესაც არანაირი თქვა დაცვითი საშუალებები არ აქვს, ну, რა თქმა უნდა, машина უნდა შეიაშიდეს. მე შინო და ლემურების ალბათ. ლემურების? ხო, რა, ლემურები ყველაზე ნაკლებად არიან ალბათ საშიში. და მაიმუნები. მაიმუნებიც მაიმუნს გააჩნია, ზოგიერთი მაიმუნი ძალიან საშიშია. როგორც ვთქვი, აფრიკაში ბევრჯერ ხართ ნამყოფი, რა დაგამახსოვრდათ ყველაზე მეტად? ან რამდენჯერ ხართ? კი, ძალიან ბევრჯერ ვარ ნამყოფი, მე მგონი თუ არსებს რაღაცა 10 ჯერ მაინც უნდა ვიყო ნამყოფი. დამასამახსოვრეს ყველაფერი მახსოვს, რაც ის იყო, იმიტომ ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო საგანა, განსაკუთრებით საინტერესო იყო ის, როდესაც ჩვენ ვიყავით მანქანით და სპილო მოდიოდა პირდაპირ ჩვენზე და ისე ახლოს ჩაიარა, რომ ველონა რომ მანქანას გადააყირავებდა. ის სპილო აგრესიულია? ისე ისე აგრესიული ეს არ არის, მაგრამ შეიძლება შეტევაზე გადმოვიდეს. სახელმწიფო ცხოველია ძალიან. თან აფრიკული სპილო ძალიან დიდია. მეორე ვიდეო არის სოციალურში, ანქანებს ატრიალებს და კი, არის ეგეთი შემთხვევები, როდესაც სპილოს აქვს ესეთი პერიოდი, რომ ძალიან გამრავლების პერიოდი, როდესაც აქვს ძალიან აგრესიულები ხდებიან, მაგდროს და ძალიან სახელმწიფო. ხოლმე სამყაროში ყველაზე მეტად რას გაუცხები ხართ? ესე გაუოცები ვარ მათ ქცევას, ძალიან ბევრი ცხოველის, როდესაც ისე იქცევიან, როდესაც ჩვენ მიჩეულები ვართ, რომ ჩვენ ვართ ჭვიანი, ისინი მაინც და მაჭვიანები არ არიან და სწორედ ის გაუოცებას იწევს ის, როდესაც აღმოაჩენთ, რომ ისინი ძალიან ჭვიანები არიან. მაგაზე უცნაურად ფოსფორში და თუ არის ახლანდელ ქვენ პროფესიასთან სხვაობაში? კი, როგორ არა, პროფესიასთან კავშირშია ძალიან ბევრი ამაზე ვაცნებობდი. ვაცნებობდი მაგალითად იგივე, რომ მიმუშავა ცხოველებთან, რომელიც ასევე ამისრულდა. ვაცნებობდი, რომ მაგალითად წავსულიყავი აფრიკაში. ესეც რა თქმა უნდა ამისრულდა. თუმცა არის ბევრი პროცნება, რომელიც ჯერჯერობით არ ასრულებულა, მაგრამ ნახოთ. რა სიტყვით პატარა ზურებს? თავის ბევრი მაქვს მოსაყოლი, ბევრი მაქვს ალაპარაკო. რაღაცებს ვეტყოდი, რომ რა სხვანაირად მოქცეულიყო. რა ჩვენს მიცემდით? ჩევას ვიცემდი, რომ იყოს მიზანდასახული და აკეთოს ის, რაც გაკეთებას უნდა. პრინციპში ეგრეც იქცეოდა. მოგონება მეც სულ გახსნით. ეგეც ბევრი მოგონებაა. ძალიან ბევრია, მათ შორის აი მაგალითად პირველად რომ მოხდი აფრიკაში, პირველად რომ ნახე მაგალითად ჩემი პირველი ძაღლი როგორი იყო, ესეც ძალიან კარგად მახსოვს. და ბევრი მოგონებები მახსოვს. რო გაიხსნათ 13 ივნისი? 13 ივნისი ეს იყო ალბათ ყველაზე უფრო რთული დღე ჩემ ცხოვრებაში, ალბათ, როდესაც ძალიან დიდი წყალი მოვიდა, თან ეს წყალი მოვიდა ძალიან უცვად. მე ვიყავი აქ ტერიტორიაზე, მომიწია ცოცვა ჩემ მეუღლესთან ერთად კედლებზე, რომ გადავრჩენილიყავით და შემდეგ, როდესაც გათენდა, აქ ხდებოდა საშინელება ძალიან ბევრი ცხოველი. დაიღუპა წყლისაგან, დანარჩენები ძალიან ბევრი დაიღუპა სხვადასხვა მიზეზებისაგან. იყო დაღუპული ადამიანები, ზოგიერთ ეს ყო ალბათ ყველაზე უფრო ესეთი ტრაგიკული დღე არა მარტო ჩემთვის. თუმცა იყო ესეთი სიტუაცია, როდესაც მაგალითად ჩვენი ბეჰემოტი, სადიმი წყალი მოვიდა, ბეჰემოტი წყლის ცხოველია, ძალიან კარგად ცურავს, ძალიან უყვარს, აღმოჩნდა ქალაქის ცენტრში, იქ სერნობდა.
და ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია მთელ სოფლიოში. როგორ იქნებოდა თქვენი ოცნების ზოოპარკი? ჩემი ოცნების ზოოპარკი იქნებოდა ასე დიდი ზოოპარკი, კარგი ვოლიერებით, ძალიან ბევრი საინტერესო ცხოველებით. დაახლოებით ისეთი, რომლის აშენებასაც ვაპირებთ. ალბათ ისეც ვერ ავაშენებ, როგორიც ოცნებაშია, მაგრამ მაინც და მაინც უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად დაუახლოვოთ, რამდენადაც შესაძლებელი იქნება. ჩვენ თავასაც ურჩევით. ჩვენ თავას ურჩევთ იმას, რომ კარგად უნდა გაიგონ მათი გარემოსი, ბუნების, უნდა ესმოდეს ცხოველების, უნდა ესმოდეს ყველაფერს, რაც მათ გარემოშია. სხვანაირად ადამიანის გადარჩენა შეუძლებელი იქნება. ყველანი უნდა გადავჭერდეთ და ამას ურჩევთ, რომ ძალიან დიდი ინტერესით და სიყვარულით მოიპყარით თქვენს გარშემო ყოფებს. დიდი მადლობა, როგორ მაგეწონა ჩემთან და დიდნერვიო. ძალიან საინტერესო იყო ინტერვიუ, დიდი მადლობა შენ ძალიან საინტერესო კითხვებისთვის. არა მარტო მე მომეწონა, იმასაც მოეწონა.